ადვოკატებისთვის პროფესიული განვითარების ცენტრი დაფუძნდა. ცენტრის მიზანი უფლებადამცველების პროფესიული მომზადება, კვალიფიკაციის ამაღლება და მათი თეორიული ცოდნის გაღრმავება, ასევე პრაქტიკული მუშაობისთვის აუცილებელი უნარ-ჩვევების გამომუშავება. ამ მიზნების მისაღწევად ცენტრი ორგანიზებას გაუწევს ტრენინგებსა და სემინარებს, სადაც ადვოკატები არა მხოლოდ თეორიულ ცოდნას მიღებენ, არამედ პრაქტიკასაც გაივლიან. ცენტრი საქმიანობის მიმართულებებს განსაზღვრავს, ასევე კოორდინაციასა და ზედამხედველობას უზრუნველყოფს ცენტრის სამეურვეო საბჭო, რომელიც 7 წევრისგან შედგება. საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვის დღეს ახდენს უკვე დაფუძნებული ადვოკატთა პროფესიული განვითარების ცენტრის პრეზენტაციას. ცენტრი მიზნად ისახავს საქართველოში მოქმედი ადვოკატების პროფესიულ მომზადებას და გადამზადებას. ანუ ჩვენ შევთავაზებთ ადვოკატებს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ კურსებს, რაც საბოლოო ჯამში მოეხმარება და დაეხმარება ადვოკატთა პროფესიონალიზმის განვითარებას. ძირითადი მიზანი და ამოცანებია ადვოკატთა კვალიფიკაციის დონის ამაღლება, მისი პროფესიული ეთიკის სტანდარტების მაღალ დონეზე ჩამოყალიბება, ისევე როგორც ადვოკატთა უნარჩვევების და პროფესიული განვითარების მიღწევა.